ეხან გამითიშა ლაივი და კიდე ჩავრთე, ანუ. მეგობრებო, თქვენ რომ ეხან ლაივში რაც ვილაპარაკე გახსოვთ. დიასაც ცალკე გაიყვანა მეთქი სუკაკუკამ და რაღაცებს ელაპარაკებოდნენ თქო პრომოშიც აჩვენეს რომ დიასა უკვე აქტიურად დიასა თუ დეისა რაც არის მერიემზე ხო მერიემი ჩემზე ბევრად ადრე იყო მე მგონი 2 სეზონში იყო პრაიმ ჰაუსში და ჩემზე ბევრად ადრე იყო ცნობილი რეალიტი შოუებით და შესაბამისად მე მიმამსგავს ეს მერიემს და არა პირიქით თორემ მე მერიემზე ბევრად უფროსი ვარ რაფტი თუ რაც არის ჰაუს ვერ გავცდი არა ჰაუსში ვარ კიდე ვერ გავცდი თუ გინდა გამიყვანე თუ კაი ადგილას ხარ ეხლა ვიღაცები დაუბლოკოთ ამასობაში უსწრებ მე აქ მოვედი შინაურულ გარემოში თქვენთან ერთად საჭორაოდ და ვიღაცები მოდიან და უზრდელობენ მე ამ გვანცა შენ ვის უჭერ მხარს მე ამ აუთსაიდერებში მხარს ვუჭერ ლორენცოს ხო და გვანცა შენი აზრით ვინ წავა? ჩემი აზრით წავა გიორგი პარიზი თუ რაღაცები არის ჩალიჩო ეხლა ხვალ არის ლაივი და მარიამიო კოალიციამ ხო არ შემოიერთაო და იმედია კოალიციამ არ შემოიერთა მარიამი ჰაუსის გამარჯვებული მეც არ ვიცი რას იგებს იმიტომ რომ კონტრაქტში გვეწერა რომ შეიძლება ეს პირობები შეიცვალოსო და ვერ გეტყვით ნებისმიერ დროს შეიძლება შეცვალონ ვინა გიორგი პარიზი მეც არ ვიცი ვინ არის საიდან მოვიდა რა უნდა ხან გენერალი ვარო ხან ეს ვარო ხან ის ვარო ხან ბიზნესმენი ვარო მოკეთ ვერ გეტყვით 20 კვადრატული ბინაო ვერ გეტყვით გამარჯვებულებმა ის მარიამ როგორ დარჩა რა თქმა უნდა გამეხარდა და ლაივზე ჩემი რეაქციაც ნახავდით ალბათ როგორი იყო და არჩი კინტოური იცეკვა რაც თავარია ამ გიორგი პარიზმა ეხლა თუ წავა თავარია რომ იცეკვა პრიზად შეეხება ხა მარტო პრიზისთვის არ მიდის მანდ ხალხი ვინ არის რა ფიჭი თუ ვიღაც მანდ ბევრი სხვა ფაქტორები მუშაობს ხა ყველა ვაცნობიერებთ რომ შეიძლება სულაც ვერ გავიმარჯვოთ და მე ფაქტობრივად ვიცოდი კიდეც ანუ ნახეთ რომ შევედი გითხარით ხო რომ მე და არც ერთმა მონაწილემ არ ვიცოდით ვინ იყვნენ სხვა მონაწილეები ეს იყო ანონიმური და რომ შევედი და ვნახე რომ
ერთ მონაწილედ იყო ორი ძმაკაცი, ზუკა გუგა, რომელიც იყვნენ თავისი აუდიტორიით და რა თქმა უნდა, ხა ორი ადამიანი ერთი ხმით ბევრად უფრო ძლიერია და ერთ ადამიანს მოერევა ყველანაირად. ჯობებს ჯერ ერთი უფრო გონორზეც იყვნენ, რახან ძმაკაცები იყვნენ შემოსული და მეორეს ერთი სად ახლა ორი ადამიანის აუდიტორია და ორი ადამიანის ძალის ხმევა ერთხმათ რო ხარ და სად ახლა ვიქوارთ თითო და ასევე ორი მუზაც, რომლებიც თავიანთი ასე ვთქვათ, აი ამ სიმღერების ფანებით იყვნენ წარმოდგენილები. და რო ვნახე, რომ ეს ორი იყვნენ, ხო, თავიდანვე მივხვდი რაღაცა გათვლა იყო უფრო ფინალში აი ამ ორი ადამიანის გასვლაზე. მე ვთვლი, რომ ძალიან უთანასწოროა, როცა ორი ძმაკაცი და ორი და თუნდაც, ანუ ორნი არიან ერთად, უფრო მაგრად პოზიციონირებენ, ვიდრე ახლა მარტო რო ხარ თითო, ხო? ლორენცოს ეგ არ უჭირს და რა დღეშია ხო ხედავთ როგორ პოზიციონირებს და როგორ იბრძვის და ეჩხუბება და როგორ ყველას ჩამოხსნა ნიღაბისათი თავად. მაგრამ თქვენ რას ფიქრობთ აბა ხა სად ორი ძმაკაცი რო იბლატავებს და სად თითო გვანცა ვინმე მოგწონდა ჰაუსშიო მე ნეტა ყოფილიყო ვინმე მოსაწონი თორე ეგრევე მომეწონებოდა არავინ არ იყო მოსაწონი მარიამის ფანებთან მაქვს ურთიერთობა ინსტაგრამზე ვარ ჯგუფში დამატებული და ძალიან საყვარელი ფანები ყავს და გულშემატკივრები ძალიან საყვარლები ხართ აქ ვიღაცები მე როგორ მეზარება ამათი დაბლოკვა მაგრამ ხო და პარიზი რაღაცებს იჩალიჩებსო? ხო, ჩალიჩავარო კითხვა მაგან. ისე ჩუმჩუმად. ჩუმჩუმად თქვა რომ მე რაღაცებიო ვიციო, რაღაცებიო ესეო მაცადეთო, მიმიშვითო აუთსაიდერობამდე. ნახოთ რა იქნება ბრეები იცის. ნახე თუ დასვა იქ ბოტები და მეაცე მინახმა. მარიამს პროექტის გარეთ არ ვიცნობდი, მარიამი გავიცანი პროექტში. მარიამი არის 18 წლის და ჩემს უმცროს შვილზე არის 2 წლით პატარა. ჩემი შვილი არის 20 წლის და მარიამი არის 18-ის, ხვდებით ხო? გამარჯობა ყველას. მე ვარ 42-ის. დღეს ხუთშაბათი არა, დღეს არ ვნახულობ. ფართი იყო გუშინ და არ წავედი, იმიტომ რომ მუზების აი ამ რეპერტუარს კიდევ ერთხელ ვერ გავუცლებდი. 3 კვირა ხალხნო ყოველდღე უსმენდი ისეთ მუსიკას, რომელიც ჩემი გემოვნების არ არის და მე არ მომწონს. ეს არის ძალიან რთული რეალურად, აი ძალიან რთულია მართლა. და აი წარმოუდგენელია 3 კვირა რა ვიცი ყოველდღე უსმენდი ისეთ სიმღერებს რომლებიც აი არასდროს არ მოусმენდი ისე და შენი გემოვნების არ არის არაფერი საწინააღმდეგო არ მაქვს მაგ გოგოებთან უბრალოდ მათი სიმღერები არ არის ჩემი გემოვნების დღე და ღამე მღერიან ან თუ არ მღერიან კივიან ბოლო ხმაზე ძალიან დიდი ხმა აქვთ ხალხნო არ ვიცი გარიდან ჩანს თუ არა მაგრამ ერთმანეთში გადაძახილებით ანუ ეთყობა 100 არიან მიჩვეულები ზოგადად გვანცა სად მუშაობ მე მაქვს ფინანსური სერვისები და მაქვს ჩემი კომპანია მყავს ფინანსური კონსულტანტები და ბუღალტრები აკაუ რამდენი დასაბლოკი ყოფილა
უჩემობა სიცივესთან ერთად მოვა ერთდღიანი ქალებით რომ დაიღლებია. სხვათა შორის აკრიატებულიც მქონდა. აი მიუხედავად იმისა, რომ ჩემი გემოვნების არის აკრიატებული მქონდა და სულ მაგას ვხედავდი. მალე შემდგომ მოვა და კიდე 1000 რაღაც. ნაღრძობი ნეკნებიო ხო? რა მოაფიქრათ? ნაზღაიძე ხო და მათოს ვამბობდი, ესე იგი დიასა გამოჩნდა ასპარეზზე ხალხნო, წაიჭიმა იქ და რაღაცა შეხლა შემოხლაც ყოფილა. აკრიატება იცის ყველაფერმა ხო და მაინტერესებს ეს დიასა როგორ პოზიციონირებს. გულშემატკივრებმა და სტუმრებმა მითხრეს, რომ გუშინ გაუყვანია დიასას ეს ზუკაგუგა. და რაღაცები უჩალიჩია იქ რაღაცები დაუწყიათ გეგმები და არ ვიცი აბა რა გეგმები დააწყეს. პარასკევს კი მინდა ლაივზე წასვლა, მარიამს ვნახავ, გულშემატკივრობ მარიამს. ქალბატონო გვანცა რა კომენტარს გააკეთებ ბონდოზე და ლორენცოზე. ხალხო, ბონდო არის წარმოუდგენელი ადამიანი. კითხვა რომ მეო ძალიან ბევრი დამოკიდებულებები მაქვს და ჯერ კიდევ თერაპიას გავდივარო და მკურნალობის პროცესში ვარ, მაგრამ მისი ეს ზღვარ გადასული ქცევა შეუძლებელია, თუმცა აქვე გეტყვით, რომ სანახაობრივად ბონდო შოუსთვის ძალიანაც კარგია და შანსი აქვს მაგას, რომ ფინალში გავიდეს. ეხლა რა ვიცი, ნახევარქათამა ბონდო ხანსა დამოხტება და ხალხი ერთობა ამით. ამ კვირის პარასკევს მინდა მივიდე და როგორ არის შესაძლებელი სტუმრების სიაში უნდა იყო რომელიმე მონაწილემ უნდა დაგამატოს. პარიზში მე ვიყავი ჩემს დაბადების დღეზე, ძალიან კარგი იყო ჩემ მეგობრებთან ერთად და ძალიან გავერთი და გიორგი პარიზმა რა ვიცი წაგიყვანთო პარიზში რაღაცებს კი გვერდებოდა, მაგრამ ჩვენ არ აგვჯერა. დიასა ლორენცოს გაიჭიმა და ლორენცო ლაივზე ჩამოხსნის სახე ზუკაგუგას ყველაფერი იცის. იმედია ჩამოხსნის, აი ლორენცოს ღირებულება მაგ შოუში ეგ არის, როგორც ბონდოს ჩამოხსნა ნიღაბი და არანაირი გასხიოსნებული და ჯანსაღი ჩვევების მენტორი ეგ არ ყოფილა და ძალიან ყალბი ადამიანი ყოფილა სინამდვილეში. რეები ეძახა ხალხს გოგოიან ბიჭიანა. ნუ ქალებზე რაც გააკეთა და როგორც მოიხსენია ქალები ლელუსთან ერთად იცით ხო და შესაბამისად ლორენცოსთანაც ძალიან ჭედავს ხოლმე მარტივად რო ვთქვა. მარისან ლორენცოს ხომე მარიამის გულშემატკივარი ვარ, უბრალოდ ეხლა რადგან ლორენცო აუთსაიდერი, ლორენცოს გულშემატკივრობ. ლელუს ხო ლელუ სხვათა შორის მეგობრებო ხა სიმართლე გითხრათ. აღიარება უნდა გავაკეთო. ლელუ მეწოდება, მანდ ეხლა როა ჯერ ერთი ნუ იმდენად მარტოდ გრძნობს ადამიანი თავს რომ ბონდოსთან არის მიკედლებული თუ ბონდო არის მაგასთან მიკედლებული. ვერთო და გონია რომ ეს ბონდო მისი რაღაცნაირი მხარდამჭერი იქნება. ლელუ მუზებს იყენებს კი. ჯერ ერთი რომ ლელუ ძალიან ცდილობდა რომ მარიამ ლამასთანაც ჩასასწრებულიყო და რახან იმას ბევრი გამომწერები ყავს. სულ იმასთან უნდა ხოლმე ვიდეოების და რაღაცების გადაღება და მუზებთანაც ეხლა შევთანხმდეთ რომ მუზების სიმღერები და რაღაცა გავარდა.
და გახდა ძალიან ცნობილი და ბევრი ნახვები აქვს და ლელუც რაღაცნაირად ჩასასწავდა. რა თქმა უნდა იყენებს კოალიციაშია და ლელუ თვლის რომ აქეთ დიასად ამეხმარებაო იქითო იმათთან კარგად ვარო და როგორღაც მივჩოჩდებიო რა ფინალამდეო. მარიამ ლამაზე გეტყვით ხო? ესე იგი, მარიამ ლამაზი აი ამდენი ძალიან ბევრი ნახვებით და ცნობილი ინფლუენსერი შემოიყვანეს პროექტში. ნუ გასაგებია პროდაქშენს რომ გათვლა ქონდა, რომ ის იქნებოდა ძალიან ესეთი ნახვადი მისი ვიდეოები, მაგრამ ხახნო დაწვა და აღარ ადგა. ან ტიროდა, ან სლუკუნებდა, ან ეძინა აი საერთოდ ფეხზე არ დგებოდა. საძინებდა რომ გამოვიდო და იქ დივანზე იწვა და ეძინა თქვა რომ მე ვარო სუსტადო. არ ვარო კარგათო მენტალურ ეს დავინახე მე პირველი დღიდანვე დავინახე ეს ადამიანი რომ იყო სუსტად, დეპრესიული და ეხლა ამ პროექტში გასაგებია რომ ნახვები და ცნობილი ადამიანები ბევრად მომგებიანია, მაგრამ ეს გოგო მენტალურად მართლა ცუდად იყო. ისი აგიხდეთ ყველაფერი კარგი, გამოვიდა დრო და თვითონ მიმართა პროდაქშენს და ორგანიზატორებს, რომ ცუდად ვარო მენტალურადო და გამიშვიდო და გაუშვეს. ისი აგიხდეთ ყველაფერი კაი, როგორც თქვი, ისე მოხდა, ჩემი კატა. ალადი, მოდი ბაშაში. დი დაჯიქი მანდ და ჭიხლაკ დაჯდება ჩემთან ერთად. სხვათა შორის მაგაზე ძალიან გაბრაზდა მარიამ ლამაზი წითელ დროშაზე. ხო, ეწყინა, ჩემზე გაბრაზდა დაიბოღმა, მე ლელუმაც შეუწყო ხელი, რომ სინამდვილეშიო შენო ვერ გიტანსო შენი სილამაზის შურსო. ლელუ ეუბნებოდა მარიამ ლამაზს, რომ მე მშურდა მისი სილამაზის და გამომწერების. ვერ დაინახა და ნუ დაინახა, კარგად იყოს. პრობლემა არ არის. ნუ ხო, ჩემზე გაბრაზებული იყო და ძალიან ეხლა რო ვთქვა, რომ ძალიან მდარდობ მაგას. ხო, ლელუ ეუბნებოდა ხოლმე მარიამ ლამაზს, რომ მე მარიამ ლამაზის სილამაზის და გამომწერების მშურს. ასევე მუზები თვლიდნენ, რომ რაღაცა სიმღერა რომ მომიწვნეს. რომ მათი ახალგაზრდობის და ნიჭის მშურს და ასე შემდეგ. ნუ მოკლედ დიდი საგიჟეთი ხდებოდა მანდ. ვაიმე ხალხო, აი ეს არ არის საყვარლესი, შეხედეთ. ეს არ არის ხა ძალიან საყვარელი. ნახეთ, სასუსნავები მოვუტანი და ნახეთ რა საყვარელი. ბეწვს ტოვებს ხალხნო და სულ დასალაგებელი დღეში ორჯერ მინიმუმ სახლია დასალაგებელი. ამის გარეშე ძალიან მიჭირდა, ვაი მე ეს რო ბღუის და მან რომ მოფერება იცის. შურიანი გამომიყვანეს ხო და თან რაღა მარიამ ლამაზის შემშურდეს, ბარემ თუ შურია შარლის ტერონის ან მარგორობის შემშურდეს, ბარემ რაღა მარიამ ლამაზის უნდა შემშურდეს მისი გამომწერები და სილამაზის. ლელუს ლოგიკით თუ შურიანი ვარ, ბარემ რა ვიცი მარგორობის შემშურდეს და შარლის ტერონის. რამ გადაგაწყვეტინა შესვლა პროექტში, გეტყვით რა. ამაზე ცალკე ვიდეოც მინდა ჩავწერო, მაგრამ თავარი აქ რა არის, იცით?
პირველ რიგში შენ თავში პოულობ რაღაც ისეთ თვისებებს, რაც დახასიათის იმ ნაწილს, რასაც გქონია ცოტა მიჩუმათებულია და მიძინებული. ნუ ეს არის რისკი, გამბედაობა და ასე შემდეგ. ესე იგი, ბოლო რამოდენიმე წლის მანძილზე ესე იგი, ვისთანაც მინდა იმასთან მეგობრობ, ვისთანაც მინდა იმასთან თანამშრომლობ, ანუ ყოველთვის მე ვირჩევ ადამიანებს, ვისთანაც მინდა რომ კომფორტულად კოჰაბიტაციაში და თანაცხოვრებაში ვიყოთ. აი ამ კომფორტის ზონიდან გამოსვლა იყო ერთი დიდი მოვლენა ჩემთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი წელია, ანუ მაგაზე ვიყავი ორიენტირებული, ბევრი წელი რა არა, ბოლო რამოდენიმე წელი, ანუ მე ხო ჩემი თანამშრომლები მყავს და ჩემი სამეგობრო და ჩემი ყველაფერი და ადამიანები ვინც არ მომწონდა იმას ამბობთ არც ვურთიერთობდი და ეხლა რომ გავიგე რომ 12 ადამიანთან უნდა ყოფილიყავი ვინც ჩემი არჩეული კი არ არის ხვისი არჩეულია და თან ეს არ ვიცოდი მე ვინ იქნებოდა და რა თქმა უნდა იქნებოდნენ ძალიან განსხვავებული ადამიანები ეს იყო ჩემთვის ძალიან დიდი გამოწვევა კამერები კი ცალკე ის იყო რა ქვია მან მაგრამ კამერებზე უფრო დიდი დისკომფორტი ქონდა რას გეტყვით ყველაზე დიდი დისკომფორტი ქონდა იმას რომ 24 საათი გასმენინებენ იცულებით გასმენინებენ იმ სიმღერას რაც შენ არ მოგწონს და ამას ვერაფერს ვერ უზავ. ვერ გამორთავ, ვერ დააპაუზებ, ვერაფერს ვერ უზავ და თან თქვენ ჰაუსი ხო გაქვთ ნახე, ერთი დიდი ოთახია და პატარ-პატარა საძინებლები, ანუ ხმა როგორც ასე ყველგან ისმის. ელენე ძალიან დიდი მადლობა. ხო და მოკლედ ესეთი ძალიან დიდი გამოცდილება და ძალიან დიდი გამოწვევა იყო და მე არც მეგონა სამი კვირა მაქსიმუმ ალბათ ერთი კვირა და მე თუ არ მინდა გავარდებით თქო მაგრამ პირველი კვირა გაბათილდა იცით შედეგები ჩვენ არ ვიცოდით რომ გაბათილდებოდა ხო გაბათილდა რაუდი მეორე კვირა აუთსაიდერი ვიყავი და დამტოვა პროექტმა და მოკლედ ესე მოხდა. ახლოვჩდი იქ სამი კვირა, თუმცა ერთ კვირაში უკვე ცუდად ვიყავი, მართლა. ერთ კვირაში უკვე ისე ცუდად ვიყავი, რომ მეთქი ხა კიდე მეორე კვირა როგორ და ბოლო კვირა მქონდა ძალიან ბევრი ჩხუბები, იმიტომ რომ ეს ბონდომ ხო გაჭედა ბოლოს. ეს პროექტი რაც არის ხო ეს სახლი რასაც უყურებთ თქვენ არის სტუდია რუსთავიორის შენობაშია. რუსთავიორის შენობაშია და არის ცალკე აშენებული ანჯაფარიძის 5 ნომერში ვაჟას ბოლოში. ბონდოსაც გაეხარდა, ლელუსაც გაეხარდა, ყველას გაეხარდა. გავხარდა მარიამის გარდა. კი, მასეც უნდა ყოფილიყო, კი. მარიამი ყველა ვარიანტში იყო დასატოვებელი პროექტში, იმიტომ რომ მარიამი ბევრად მომგებიანი მონაწილეა და უფრო ყურებადი, იმიტომ რომ love story აქვს, ის აქვს და ყველა ვარიანტში ვიცოდი რომ მარიამი უნდა დარჩენილიყო. რაუდი? ხო საყვარელია ხალხს, მოდებიჯერ. მეორე კვირის ლაივზე მეც ვინერვიულე, თუმცა აჩიკოზე გეტყვით, რომ პირველი ვინც გავარდა აჩიკო და ძალიან კარგი ბიჭი იყო, მართლა. თუმცა მაგასაც უნდა წასვლა, კი. ლელუს დიასა უჭერს მხარსო. ხახნა, მე დიასაზე ეგეთი დარწმუნებული არც ვიცი, შეიძლება
რაღაცა თანხის სანაცვლოდ ეხმარება, არ ვიცი. არ ვიცი, მე დიასას მოხმარების უანგაროდ არ მჯერა. ზოდიაქოთი რა ხარ? ზოდიაქოთი ვარ მორიელი. როგორი ურთიერთობა გაქვს ჩვენ და მარიამს? მეგობრული. როგორ ხარ ჩემო ლოვე დღეს ყვავილები უნდა დაგიკრიფო ალუმინის მავთულით შევკრა და გამოაგზავნე ველოდები ალუმინის მავთულით შეკრულ შენ დაკრეფილ ყვავილებს. ჩხუბებს ჟურნალისტები კარნახობდნენ? არა, არ კარნახობდნენ. გვანცა შვილიშვილებთან ერთობის შვილიშვილები არ მყავს მეგობრებო. მე რამდენი უსტელი აქვს? ჩხუბები დადგმული არ არის ხალხმა. აი მაგალითად ბონდო რო იტყვის ეგეთ საშინელებებს, რა თუნდა მაგას დადგმა, ხომ უნდა ეჩხუბო ისედაც. რას ფიქრობ მარიამის და ჯავახას ურთიერთობა? ნია ვარდი გამომიგზავნა, ძალიან დიდი მადლობა. რა რთულია მანდ მონაწილეობა უკვე ხვდები კი? ძალიან რთულია. აუდიცანი მოდელი ხარ ხო? არა, მოდელი არ ვარ მეგობრებო. მე როგორც ვიცი, მარიამს და ჯავახას love story-ს ძალიან ბევრი გულშემატკივარი ყავს. ანუ ჯავახას ხო ყავს გულშემატკივარი და მარიამს ხო ყავს და კიდე ცალკე გულშემატკივრები არიან მარიამის და ჯავახას love story-ს. ანუ მაგათ love story-ს ცალკე გულშემატკივარი ყავს. სიმაღლეში რამდენი ხარო? 1.73 მ. ატამაცად, ხო, რაც შეეხება, ნახეთ, ჰაუსის შემადგენლობა, მაგალითად, მე თანამოაზრე არ მყავდა ჰაუსში. სულ რო გულით მდომებოდა თანამოაზრე და კოალიციას ვერ გავაკეთებდი, იქიდან გამომდინარე, რომ ჩემი ესე ვთქვათ, ტიპაჟის ადამიანები იქ არ იყვნენ. იყვნენ ერთნაირი, რომლებიც დაჯგუფდნენ, მაგალითად, ზუკაგუგა მუზეები, კარგად შეერწყნენ ერთმანეთს, ხო, გაუგეს ერთნაირი. ხო, მაგალითად, მუზეებს ჩემი ხუმრობების წინდათ და ზურაგუგასი არ წინდათ, იმიტომ რომ მათ უფრო შინაურებად მიიჩნევდნენ და თავისიანებად. ჩემზე რაც წინდათ, რა ვიცი, გაუთხოვრებ გასათხოვრებს და რა ვიცი, შაურმებს და რას არ ეძახდნენ ესენი. ძალიან ცუდად მოიხსენიებდნენ ზოგადად წევრებს ზურაგუგა, მაგრამ იმათი არ წინდათ. წინდათ ჩემი პაროდიების. ხუმრობა არ ესმით და ესმით მარტო, ანუ თავისიანებად ვინც მიაჩნიათ იმათი ხუმრობა, ამ შემთხვევაში ზურაგუგა. ლორენცოს გულშემატკივრობ, კი მეც მგონია რომ ლორენცო ფინალამდე უეჭველი მივა, იმიტომ რომ ძალიან მაგრად პოზიციონირებს.
ამ ბიჭებთან ხო ეს ხუმრობები ერთგვარი ფლირტია მაგათგან და მუზები ძალიან კარგად კისკისებდნენ და ხურხურებდნენ ამ ბიჭების ხუმრობებს და ჩემგან წინდათ. რა ვიცი. ეხლა რო იყოს კასტინგი მიიღებდი პროექტში. ამ შემადგენლობით თუ დამხვდებოდა ეს ხალხი, აღარ. იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან შორს არიან ეს მონაწილეები. მათი თითქმის ვერაფერი ვერ გავიგე. ვერც ხუმრობა, ვერც მუსიკა, ვერც ეს ტაშფანდური, ვერც ეს როგორ გითხრათ, მაგათი ტაქტიკა ემყარებოდა, ანუ ერთნაირები შეჯგუფდნენ ერთად, ანუ ის 8 ადამიანი კოალიციაში რაც იყო რაღაც ეტაპზე უფრო ერთნაირი მასა არის ესე ვთქვათ. პაროდია შეიძლება გამოვიდა ხალხნო ცუდად. კი ბატონო, შეიძლება პაროდია ყოფილიყო უნიჭო და ცუდი პაროდია. მორჩა. მაგრამ ის რომ ვაიმე ეს რა გააკეთეს, ის რა გააკეთეს. ჰაუსის პირველ სეზონში გეტყვით. ვსწრეთ ვერ გეტყვით, თავი ჯობიან შენ და ასე. კი ბატონო მჯობდნენ, პრობლემა არ არის. ანუ მუზების ფანი ხარ შენ და მათი წარმომადგენელი. მე არ მწყენს არანაირად. დასენდვიჩებაზე გაგიჟდნენ, ანუ დასენდვიჩება იგონოთ რაღაცა ძალიან ცუდი და ორი დღე ვიხსნიდი, რომ სენდვიჩი არის კარგი. ხო, აი მახსნევინეს რამდენი ხანი რომ დასენდვიჩებაზე გაჭედეს. ლელუზე რას ვიტყვი? ლელუზე ვიტყვი იმას, რომ მგონია რომ იყენებენ. ზუკა გუგა ცალკე იყენებს და ეს ბონდო ხო ცალკე მიესკოჩა და მოკლედ რა. ლელუ მან ყველაზე მეტად ეცოდება. არა. ლელუ თუ დაჯდა სკამზე, ლელუსკენ ვიქნები. პირველ კვირაში მე 3 წითელი დროშა მივიღე მარიამ ლამაზისგან, ლელუსგან და მესამე ვისგან, ხო? ზუკა გუგასგან და მაშინ არც ერთი პაროდია არ მქონდა გაკეთებული. და პაროდია გავუკეთე ბოლო კვირაში, მანამდე 2 კვირა აუთსაიდერი ვიყავი და პაროდია მანდ არაფერ შუაში იყო, უბრალოდ თავისიანად არ მთვლიდნენ, რადგან ხო გეუბნებით ეს ერთნაირები ერთად შეჯგუფდნენ. ლელუს მეც მგონია რომ იყენებდნენ და ლელუ ვერასოდეს ვერ გახდება უფრო ღირებული ზურა და გუგასთვის ვიდრე მუზები, ან დიასასთვის უფრო ღირებული ვიდრე ზუკა და გუგა არიან, რა ვიცი, მაკაცები არიან კი ძახის და ბონდოს რაც შეეხება, ბონდო აი ძალიან აესკოჩა ლელუს, აი იყენებს ხო აბარაშვება. გიორგიმ პარიზი რატო დაირქვა? ალბათ თავისი გვარი არ მოსწონდა და პარიზი რო დაირქვა, ეგონა რომ უფრო ლამაზად გამოჩნდებოდა, მაგრამ ეგრე ადამიანს ფსევდონიმი არ უხდებოდეს, მართლა არ ვიცი. თვითონ არის წარმოშობით ზესტაფონიდან გიორგი და დაირქვა პარიზი. საბუნაძე თუ რაღაცა გვარი არ ვიცი, მოკლედ ეთყობა თავისი გვარი არ მოწონდა ან იმალება, ვერ გეტყვით. მეგობრებო, წავედი ხლა, კიდე შემოვალ და კიდე წაგეჭურავებით მარიამ და ჯავახაზეო. მარიამ და ჯავახას ძალიან გულშემატკიბრობ, ნახეთ რა ლამაზი ცა არის. ძალიან გულშემატკიბრობ. ასაშო.
ეს იმის მერე ივარცხეს ძალიან გულშემატკივრობდა იმედია კარგად იქნებიან და იმედია ჯავახა ძალიან კარგად მოექცევა მარიამს. ეხლა გუშინდელ ეპიზოდში სიმართლე გითხრა არ მომეწონა ლორენცომ რო იღადავა ბონდოზე დაიბარეს მარიამი და საქმის გარჩევა დაუწყო ამ იმან რა ქვია კოალიციამ რომ რაც ქვია ლორენცო მიღადავაო და შენო გაიცინეო. იქვე იყო ლორენცო და ლორენცოს ფეხები მოჭამეს და წავიდნენ და მარიამი დაიბარეს რომ რაც ქვია შენო ლორენცომ რო იღადავა ბონდოზე იცინოდიო და დაუწყეს საქმის გარჩევები. ეს რა იყო ვერ გავიგე. ძალიან არასწორია და შეგახსენებთ მარიამზე რომ ცუდ რაღაცებს ლაპარაკობდნენ ხოლმე მუზები და ლელუ და ეგენი ჯავახა იქვე იყო და რა ვიცი ეგეც იცინოდა ხოლმე. ლორენცოსი ყველას ეშინია და ყველას უნდა მაგის წასვლა. რა თქმა უნდა ლორენცო არის ყველაზე ძლიერი მოთამაშე მანდ მენტალურად ფსიქიკურად ფსიქოლოგიურად გაწონასწორებული ნანუკა მეც მიყვარხარ და შესაბამისად ძალიან ეშინიათ მისი როგორც კონკურენტის და თან არა მხოლოდ კონკურენტი დავშვათ სიმღერაც ეკვით და იმით არ არის ეს გოდ სიმღერაც ეკვის კონკურსი არ არის ხალხნო ეგ არის ვინც უფრო ყოჩაღად დაუდგება ხო სხვა მონაწილეებს და ხა არ ვიცი ამ ტაშფანდურით და ცეკვა სიმღერით როდემდე გაქ და ცეკვა სიმღერით როდემდე გაქ და ცეკვა სიმღერით როდემდე გაქაჩ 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 მარიამს ვიცნობდი სულ რაღაც 3 კვირა მანამდე არ ვიცნობდი სულ მეკითხებთ მანამდე ვიცნობდი თუ არა არ ვიცნობდი მანამდე მანდ გავიცანი და მარიამზე რა შემიძლია ვთქვა რომ მანდ ყველაზე გულწრფელი და ალალი ადამიანი არის მარიამი ხო მარიამის საქმეა ჯავახა მოსწონს უყვარს თუ რა შვება მაგას ჩვენ აქედან ვერ ვუკარნახებთ მაგისი გადასაწყვეტია თან გაჩნია ჯავახა როგორ მოიქცევა ხო შესაბამისად ახლა საქმეები მქონდა მე რაღაცები და ონლაინ შეხვედრა მაქვს და სანამ ონლაინ შეხვედრა დაიწყება ისევ თქვენ წაგეჭორავებით პასასი მოდიდე კატა დაგანახოთ ჩემი კატა 9 კილოა ხალხო მართლა გეზიზღებათ ორი მუზა? არა, ხალხო, არავინ არ მეზიზღება, ოღონდ მართლა. არავინ არ მეზიზღება, არც ორი მუზა და საერთოდ არავინ, იმიტომ რომ რა ვიცი, რატო უნდა მეზიზღებოდეს ხალხო, ადამიანები არიან და თავისი ისე აქვთ ხო, ცხოვრება და თავისი, ყველას თავისი გაჭირვებია. მოკლედ, რატო უნდა მეზიზღებოდეს მანდ ვინმე? Hello, Mariko. Modide, modi, similamazi, გაჩვენოთ კატა. მარიამზე და ჯავახაზე რას ვფიქრობ და ვფიქრობ, რომ მარიამი და ჯავახა არიან ძალიან საყვარლები. ეხლა გაჩვენებთ ჩემ კატას.
აი მე დედას ცოცხლე არის აი ცხედეთ ანუ აი ესეთია ხალხო ნახეთ ანუ ეხა ეს არ არის საყვარლობა ბავშვი ჰაუსი მთავრდება 16 იანვარს 16 იანვარს მთავრდება ჰაუსი აი მე ხალხო აი შარი დედას სიცოცხლე არ უკბინო დედას ხალხი გიყურებს ნახე აი მე ჩემი სიცოცხლეა ეს აი მე დედას სიცოცხლე აი მე ვიკბინა ჯონჯი არ უკბინო დედას იჯექი სიჭკვიანად ხალხი გიყურებს ხალხში მოქცევა არის ისამან ხალხო ხო აი ნახეთ რამ ხელა შეხედეთ ნახეთ რამ ხელა აი ძანსაყურებელი მანდა ჯანი მიყვარს ეს ჯონჯი ой მე ეს კატა ჩემი მეგობრის შვილმა დამიტოვა თვითონ წავიდა სასწავლებლად ამერიკაში და მე დამიტოვა იყო 1 წლის ეხლა არის უკვე 6 წლის და 5 წელია აი ეს მყავს ჯონ შეყვარილი მაგრამ აი ცოტა უხასიათო არის დედა უყვარს ვერ იტყვი რა ეხლა წყნარად იჯექი ხალხში კარგად მოიქეცი ელაპარაკე იბაზრე ეხლა მონაწილის დამატებაზე ვერ გეტყვით, ანუ პროდაქშენი ჩვენ ხარ გვეუბნება რაღაცებს თვითონ რასაც აპირებენ, ჩვენ ბევრ რაღაცებს არ გვეუბნებიან, ასე რომ მე არ დაჩი ეს კატა მე არ მიყიდია ჩემი მეგობრის შვილმა დამიტოვა თვითონ წავიდა ამერიკაში სასწავლებლად და ვერ წაიყვანდა და მე დამიტოვა და იმის მერე მყავს 5 წელია. ძალიან სილამაზეა გეთანხმებით და ნახე რა სახის გამომეტყველება. აი მე უსაყვარლესია ეს ხა მე დაიძინებს ხოლმე და არის ესე. მადლობა დაჩი. ნუ ვაიმე ნახეთ რა მოусვენა ხა მაშინ და გაქცეო. არა ხალხო ხო მართლა საყვარელია თუ ჩემი როა მაგიტო ჩემი როა მაგიტო მიყვარს თუ მართლა საყვარელია ვაიმე დედოში ხარ ვაიმე დედოში შეხჩოცხლე ეს ხალხო შვილივით მიყვარს ისე კი არ არის რა ჩემი ოჯახის წევრი და შედედას უყურ ძალიან მიყვარს აი ეს ბავშვი ვაი ბიჭია და სტერილურია. კნუტები არ ეყოლება ბიჭია. რაჯიშია და სპარსული. კი მარიამის და ჯავახას წყვილი ძალიან მომწონს. ვინ გავარდება ამ კვირაში? ჩემი აზრით ამ კვირაში გავარდება გიორგი პარისი. იმიტომ რომ ეხლა რაც უნდა ვილაპარაკოთ ჩვენ ბონდოს არასწორობაზე ძალიან მომგებიანია პროექტისთვის. ეხლა მე რო პროექტის ორგანიზატორი ვიყო, ბონდოს დავტოვებდი ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ რასაც ეგ მოიგიჟიანებს ხოლმე თავს, მაგის ვიდეოებს, მაგალითად გველივით რო დახოხავს ძირს, აქვს რა ვიცი, ძალიან ბევრი ნახვა. მაყურებლის რჩეული წესით უნდა გახდეს ლორენცო. მე ესე მგონია, მაგრამ არ ვიცი, შეიძლება სხვა გახდეს. განცა როგორ ხარ? კარგად, მადლობა. ჰაი, ვინც ახლა შემოგვირთდა. რა ზოდიაქო ხარ? მე ვარ მორიელი. ფისოს რა ქვია? ფისოს ქვია ბასასი. პასპორტში ქვია კოკო. ჯავახა რამდენი წელი არის და 21 წლის არის ჯავახა.
ფინალში ლორენცო კი უეჭველი იქნება, რა თქმა უნდა. ვის უჭერ მხარს? მე ვარ მოგეხსენებათ მარიამს გულშემატკივარი, მარიამს უჭერ მხარს, მაგრამ ახლა პარასკევს აუთსაიდერებში ლორენცოს. მადლობა ილო. გიორგი, მადლობა, მეც კარგად. ლორენცოზე ხა მე ვერ ვიტყვი რომ ლორენცო არის იდეალური და რასაც ამბობს ყველაფერში 100%-ით ვეთანხმები და მისი მოსაზრებებს აბსოლუტურად ვიზიარებ, არა მე არ ვიყავი ლორენცოსთან შეხმატკბილებული და როგორც შეუძლებს ხებს კიდე ეგ ჯობია. თუმცა ლორენცოს არც კოალიციაში უყოფილვარ და წითელი დროშაც მივეცი რაღაც მიზეზების გამო და ვთქვი რატომაც უბრალოდ ახლა რაც ხდება ხო ანუ კოალიციის წინააღმდეგ რო არის ერთი ადამიანი და ყველაზე ამ მომენტში ანუ ჰაუსში არის ყველაზე ასე ვთქვათ მართალი ადამიანი ლორენცო თქვენ ხო წარმოგიდგენიათ ცხრები რა არიან მარიამი და ჯავახა ძალიან კარგი წყვილია კი და აუ ლორენცო ბონდოს და გიორგი პაის მანჯობია ჯობია რომელია არ გეწყინოს, მაგრამ ეგ სინომა გადაცემა მაგრად მაღიზიანებს რო გადისო. გიორგი, არ უყურო, მარტივად არის ყველაფერი. არ უყურო და აღარ გაგაღიზიანებს. ლელუს რა თქმა უნდა იყენებენ, რა თქმა უნდა, ბონდოც იყენებს. და რა თქმა უნდა იყენებენ. რაღაცა იჭმაკ, რომ ლელუ დიასას კი არა, დიასა იქით იყენებს ლელუს. არის ესეთი ვარიანტი. პარიზი თუ გახდა ლიდერიო, რა ვიცი, შეიძლება გახდეს ისეთი ქვეშ-ქვეშელა. ანა მარია გამარჯობა. გიორგი პარიზად შეხება არაფერი საწინააღმდეგო მაგასთან არ მაქვს, უბრალოდ თვითონ იყო ჩემზე გადაკიდებული. წითელ დროშას მაძლევდა და აუთსაიდერად დამსვა და რა ჭანდაბა უნდა დღემდე არ ვიცი. დაჩი სალომე კაპანაძის შეყვარებული იყო დიასაო და ეხლა ლელუს აეკიდა. ნუ როგორ ჩანს რაღაცა თავისი ხელწერა აქვს ესე. ჩემზეც გეტყვით ხალხო, მე ვარ პროფესიით ფინანსისტი, არ ვარ ტელევიზიის შოუ ბიზნესის სფეროდან ვარ ფინანსისტი და მაქვს ფინანსური სერვისები კომპანიებისთვის, ინდმეწარმეებისთვის და ფიზიკური პირებისთვის, ნუ ქონების დეკლარაციას რაც შეეხება და ჩემზე თუ გახა ჰაუსზე გელაპარაკებით, ხომ რაღაცებს ვჭორავთ აქ, მაგრამ ჩემზე თუ გაინტერესებთ, გეტყვით, რომ 3 წლის წინ, როცა წამოვედი სამსახურიდან და გავხსენი ჩემი საქმიანობა, ანუ ჩემი კომპანია გავხსენი, ეს იყო ჩემთვის ყველაზე რთული, ანუ მაგაზე რთული ჰაუსში ყოფნა არ ყოფილა. რატო? იმიტომ რომ ბევრი წელი ვიყავი მიჩვეული დაქირავებით მუშაობას, როცა სხვა ყავს დამქირავებელი, სხვის საქმიანობაზე ხარ პასუხისმგებელი და ასე ვთქვათ ყავს უფროსები და მე მყავდა ძალიან ბევრი უფროსები, იერარქიული სამსახური იყო ძალიან. და როცა მეც მიყვარხარ კი და ხალხო რა იყო ყველაზე უცნაური.
რომ წავედი, ანუ ჩვეულებრივ 9-დან 6-მდე ვმუშაობდი და ძალიან ბევრი წელი მოკლედ იცით რა, ფინანსების უცხრილები და ექსელები და დეკლარაციები და ასე შემდეგ და წავედი მერე გავხსენით ჩემი საქმიანობა, ანუ გამოცდილება მქონდა, ესე ვთქვათ. დაგროვებული ბევრი წლის და მეთქი ეხლა მე რა უნდა გამიჭირდეს და პირველ რიგში რაც ყველაზე მეტად გამიჭირდა იყო ის რაც არ მეგონა რომ გამიჭირდებოდა ეს არის თანამშრომლების აყვანა მეგონა რომ აი ესეთი კარგად რო ვიყავი ამ ადამიანთან და ვიცოდი როგორ იყო მისი შესაძლებლობები და ასე შემდეგ ასევე კარგად იმუშავებდნენ ჩემ კომპანიაში თურმე ნურას უკაცრავად რო ავიყვანეს ჩემი ახლობლები და რაღაცები შემოიდეს ფეხი ფეხზე გვანცა ჩვენო ისედაც არაფერს ცუც არ გვეტყვისა და ნახევარი საქმე აღარ გააკეთეს ხო და მომიწია მე რაღაცეები ცოტა ცუდი გოგოს თამაში სამსახურიდან გაშვება ვიღაცების და მე უკვე რა ვქენი იცით ავიყვანე უცხოები საერთოდ რო არის არც ნაცნობები კი არა ნაცნობებიც არ ახლა მყავს ერთი-ორი ადამიანი ვინც არის ჩემი ნაცნობების რეკომენდაციით მოსული მაგრამ ჩემ შემთხვევაში ბევრად უფრო გამართლა როცა ავიყვანე უცხო ადამიანები მარისთან მაქვს კი კონტაქტი და ანუ ჯერჯერობით კონტაქტი მაქვს ესე მიმოწერით და პარასკევს ლაივზე ვაპირებ მისვლას. ხო და მოკლედ თქვენი თავი თუ გინდათ კარგად გაიცნოთ რა ძლიერი მხარეები გაქვთ, რა სუსტი მხარეები გაქვთ. უნდა დაიწყოთ თქვენი საქმიანობა. კი, იქ ნახავთ დისციპლინა, იქ რაღაცების სუსტი მხარეები ჩვენს თავს რაღაცების დაძლევა მოგიწევთ და ასე შემდეგ. დიდი რესპექტ და პატივისცემა იმ ადამიანებს ჩემგან, ვინც არის ფრილანსერი, აქვს ინდივიდუალური სამეწარმეო საქმიანობა და ყველაფერს ძალიან მაგრად ართმევს თავს. ეს არის ძალიან მაგარი. ჩემ შემთხვევაში მე რადგან ვყავი ძალიან ბევრი წელი დაქირავებული თანამშრომელი გადასვლა იყო ჩემთვის ძალიან მტკივნეული, იმიტომ რომ რაღაცეების პატრონი შენ ხარ 9-დან 6-მდე შეიძლება არ მუშაობ, მაგრამ შეიძლება მოგიწიოს 10-მდე, 11-მდე, 12-მდე შეხვედრე, ონლაინ შეხვედრებზე მაქვს საუბარი, გაჩერება და ასე შემდეგ, ანუ და ვერაფერს ვერ იზამ, ანუ საქმეს ესე ჭირდება. მარიამი მანდარი სად ხო ჩემთა სახლში არ არის მარიამი არის ჰაუსში საწყისი ფული ჩემ შემთხვევაში არ უნდა, იმიტომ რომ მე მაქვს სერვისი რა არის? არაფრის ყიდვა და დასაწყობება არ გიწევს, მაგალითად, როცა პროდუქციას ყიდი, უნდა შეიძინო ეს პროდუქცია, გამოიწერო თუ ადგილობრივი შეძენებით, იქ და ასაწყობო, იქ გამბაჟება უწევს ასე შემდეგ, როცა სერვისს ყიდი და ჩემი არის ფინანსური სერვისები, ხო? ამ შემთხვევაში ავიყვანე თანამშრომლები ონლაინ, პროგრამა ვიყიდე, რა თქმა უნდა, საბუღალტერო პროგრამა ჩემია და სხვა დავუშვათ ეს უზრუნველყოფა, თუმცა ესე რომ მე დავუშვათ ავიღო ესე რაღაცა პროდუქცია შევიძინო და მე ამ პროდუქციის შეძენაზე დამრჩეს და ვეღარ გავყიდო, ესე არ ყოფილა. საწყისი თანხა ყველაფერს ჭირდება, კი მაგალითად რეკლამაში მეტი რო ჩამედო, მარკეტინგში ჩავდებდი ფულს დიდი სიამოვნებით, ახლა 2026 წელს თუ შემოვა თანხები, აუცილებლად გავიშვებ მარკეტინგში და რეკლამაში, იმიტომ რომ მაგის გარეშე არც ერთი საქმიანობა არ ცოცხლობს. რომელ უბანში ვცხოვრობ, საბურთალოზე ვცხოვრობ სპორტის სასახლესთან. ჰაუსს ვუყურებ, კი ბატონო, სტრიმებს ვერ ვუყურებ, იმიტომ რომ დრო არ მაქვს, თორე დრო რომ მქონდეს სიამოვნებით ვუყურებდი, ეპიზოდებს ვუყურებ ყველაფერს. განცა როგორ ხარ? კარგად ვარ, მეგობრებო, მადლობა.
ძალა მაზე ხარო დიდი მადლობა. ივენთებზე რა თქმა უნდა პატიჟემენ უბრალოდ გუშინდელ ივენთზე ხალხმა ვერ წავიდოდი. მუზების დაგეგმილი ივენთი მეგონა რომ იქნებოდა მუზების სიმღერები თავიდან ბოლომდე და ფსიქოლოგიურად არ ვიყავ მზად რომ ისევ მუზების ტაშფანდურისთვის მომესმინა. ძალიან ბევრი იყო ჩემთვის ეს. 3 კვირა ზედიზედ ვუსმენდი ყოველ დღე გაუთავებლად. ეგენი ან მღერიან ან კივიან ბოლო ხმაზე. ხა ვერ ვიტყვი რომ მე მიკიოდნენ, ანუ ზოგადად კივიან, ანუ ეგეთი ძალიან მყвирალა ხალხია. ბონდოზე ხალხნობი მე ძალიან საოცრებაა. ჯანსაღი ჩვევების მენტორი ვარ და ყველაზე არაჯანსაღი ადამიანი და ყველაზე არასწორი ადამიანი. ბონდო დასაცინი ყვება რა იყო. ვიღაცები დავბლოკოთ, ვინც უზრდელობს. მარიამზე რა სიტყვი? მარიამს გულშემატკივრობ, როგორც იცით. ზურას და დიანას და ზურას ლავსთორს რაც შეეხება, ვერ გეტყვით. მაგ ბიჭებს მე არაფრის არ მჯერა. შეიძლება დიას ამუთხრა, რომ ხა თქვენ ლავსთორი გააბითო, რომ უფრო საინტერესოები გამოჩნდეთო. როგორც იცით, ხო, რეალიტი შოუებში ლავსთორი ძალიან კარგად მუშაობს და არის ძალიან ნახვადი. ეპიზოდები გამოდის ყოველ დღე და იდება ხოლმე საღამოს 11 საათზე, 23 საათზე. ხვალ იქნება ლაივი, ხვალ არ იქნება ეპიზოდი, პირდაპირ გავა ლაივი, ну გადაცემაც გავა მერე უკვე შემდეგ. ზურა და დიანაზე რას ვფიქრობ? მე ვთვლი რომ ამ გოგოებს და ამ ბიჭებს ფლირტი აქვთ პირველი დღიდან, უბრალოდ ეხლა უფრო გამოაშკარავეს. ფლირტი არის, მოწონებაზე და სიყვარულზე ვერაფერს ვერ გეტყვით, თუმცა დიასას რჩევების მიხედვით შესაძლოა ზურამ იფიქრა, რომ love story კარგად მუშაობს. აი ხო ხედავთ მარიამის და ჯავახას love story-ს რამხელა გამოხმაურება აქვს, ხო? ძალიან ბევრი წერს და მეც მწერე რომ რა ხდება მარიამსა და ჯავახაზე და ზურამ და დიანამაც იფიქრა, ჩვენ ვიზე ნაკლებები ვართოთ, ხათხაზე ნაკლებიო და რა ვიცი, ალბათ რაღაცას დადგამენი. კი, ხვალ ვაპირებ, მინდა წასვლა, მარიამს ვნახავ. მეგობრებო, აქვე ვისარგებლებ შემთხვევით და თუ ვინმე ხართ, ვინც იცით ბუღალტერია და სახლიდან მუშაობა გინდათ, შემეხმიანეთ, მჭირდება ბუღალტრები, ვინც სახლიდან ონლაინ იმუშავებს. ვისკენ ხარ აუთსაიდერებიდან? აუთსაიდერებიდან ვარ ლორენცოსკენ. ვაკანსიები არ მაქვს, უბრალოდ ბუღალტრები მჭირდება ხოლმე ონლაინ, ოფისში არ დაჯდებით, სახლიდან იმუშავებთ, უბრალოდ პროგრამაში მუშაობა უნდა იცოდეთ და ბუღალტერია უნდა იცოდეთ, დამოუკიდებლად მუშაობდეთ.
ჩემი ყურადღების ქვეშ და ჩემი მითითებებით, თუმცა ცალკე ანუ დამხმარე ასისტენტი არა, ანუ დამოუკიდებელი ბუღალტერი უნდა იყოთ რამოდენიმე კომპანიას, რომ გაართვათ თავი. დეპრესია არ მაქვს, მეგობრებო, კარგად ვარ. ლორენცოს დამოკიდებულება ქალებისადმი ვიცი, უბრალოდ ხდებმა რომ გადაფარეს ეს. ლორენცოს დამოკიდებულება საერთოდ აღარ გამოჩნდა. რატომ უნდა კონდეს დეპრესიაო? იმიტომ რომ აქ მკითხეს დეპრესიული ხომ არ ხარო? არა, მეგობრებო, არ ვარ დეპრესიული, კარგად ვარ. ეხლა ჩემი საყვარელი დღესასწაული მოდის, გიჟდები ახალ წელზე. და ძალიან მიყვარს ახალი წელი. გეთანხმებით იკო, არც ლორენცოს დამოკიდებულება არ უნდას ქალების მიმართ, უბრალოდ მაგ სასტავში და მაგ შემთხვევაში, ანუ ბონდოსთან და ამ ქაჯობას უკაგუგას შემხედვარე, ლორენცოს სექსისტური გამოხტომები და დამოკიდებულებები გაუფასურდა იმ დონეზე, რომ ხებმა გადაასწრეს. რაც შეეხება ჩემი უსამართლოდ გავარდნაზე, მე არ ვთვლი, რომ უსამართლოდ გავარდი და რატო? მარიამი ყველა ვარიანტში უნდა დარჩენილი იყო, იმიტომ რომ მარიამი პროექტისთვის ბევრად უფრო საინტერესოა, ბევრად უფრო მეტი ის ქონდა შემართება. მე სიმართლე გითხრათ, ბოლო განსაკუთრებით ბოლო კვირაში ისე დავიღალე, ვერ გეტყვით, ისე მინდოდა სახში. ჩემი რეაქცია ხმების გამოცხადებაზე ციცით, ხო, ნახავდით და შესაბამისად ხა მე ვერ ვიტყვი, რომ უსამართლოდ წამოვედი. ლელუმ ბევრად მეტი იშრომა იმისთვის, რომ პროექტში დარჩენილიყო, რაც მაგან ბონდოსთან ჩასასწავება და მუზების გამოყენება და ბევრად მეტი იშრომა ლელუმ. დავიწყოთ იქიდან, რომ ბონდოს ატანა იმისთვის, რომ კოალიციაში შესულიყო. მუზებს ჩაუსასწავდა თუ ჩაუდაქალდა იმისთვის, რომ ჩვენს წინააღმდეგ გამოეყენებინა. ამ გოგომ რაღაც ისეთები ხლართ, რა თქმა უნდა დარჩენილიყო. ეს ყველაფერი შრომაა ხალხო, როგორ ფიქრობთ? იმუშავა ამ გოგომ და ახლა მე მგონია, რომ მაინც ხები უფრო გამოიყენებენ ლელუს, ვიდრე ლელუ ამათ. შეტყობინებენ მარი მეც მომენატრა კი მეც ესე მგონია რომ დაგეგმეს კი ბატონო მე ქალურ სოლიდარობა მაქვს თიკოს შეკითხვა ქალურ სოლიდარობა მაქვს კი ბატონო იმიტომ რომ ბონდო მისაშინელებები რო ელაპარაკა ყველას მაგივრად ვიჩხუბე დიდი რკვევა არც დამიწყე ხა ჩემზე თქვა მარიამზე თქვა სხვა ქალებზე თქვა ყველა ქალის მაგივრად ვეჩხუბე ბონდოს და მე მგონია რომ ცოტა დავაკელი კიდე მეტი უნდა მეჩხუბა მარი და ჯავახი კიდე ბევრჯერ შერიგდებიან პროექტის ბოლომდე, იმიტომ რომ love story რისი love story-ა თუ შერიგებები არ იყოს ხალხნო. ხო, ბონდო მარიამზე თქვა ჩემზე გადააკეთა და ხო მოხვდა კარგად. იმიტომ რომ ჩემზე იმიტომ გადააკეთა, რომ ჯავახასი და იმის შეეშინდა, რომ მეც არ გამლანწყონო.
და მაგას ეგონა მე ცალკე ვერ გავლანძღავდი მაგას თუ რა ეგონა ბონდომ რატო გადააკეთა იცი მარიამზე იმიტომ რომ ესე იგი მარიამს ხო ჯავახა ყავს იქ დამცველი და ხა მე დიდად ესეთი დამცველი და ასე შემდეგ არ მყოლია და ალბათ იფიქრა რომ ჩემთან უფრო გაუვიდოდა მაგრამ რაც მაგას ლანძღვა შეხვდა მარიამისგან მაგდენი ვერ შეხვდებოდა მაგრამ ბონდომ მაგიტო გადააკეთა ნახეთ მარიამზე ხო თქვა ჯავთელობა მარიამზე ხო თქვა მაგრამ მაგან იცის რომ ჯავახამ არაერთხელ გაილაშქრა ესე ვთქვათ მარიამის დასაცავად და ასე შემდეგ იფიქრა რომ ჯავახასგან მოხდებოდა ჯავახასგან დიდად არაფერი არ მოხდა მაგას თუმცა მართლა ეგრე იფიქრა რომ ვაიმე ლელუს ფან პეიჯი არა ხახნო რა ტირილი ვაიმე ლელუს ფან არა ხახნო არა იქ წერვას გავდიო ვაიმე ნეტა უფროს წერვა ყოფილიყავი ზოგადად ჩემი ის არ არის წერობა და ასე შემდეგ მაგრამ იქ ისეთი ხალხი იყო თუ არის წერვა თავს გადაგაჭამენ კიდე იჩხუბეს ჯავახამ და მარიამმა ხალხმა love story რას ნიშნავს რომ უნდა იჩხუბენ შერიგდნენ და აბა ხალხი რითი გაერთოს ვამე ჩემი კატა ხალხმა დაგანახოთ ახლა ისეთებს აკეთებს ჯავახა მეტია მარიამისთვისო ვერ გეტყვით არ ვიცი ჩემი აზრით მარიამი მეტ სითბოს გამოხატავს ჯავახას მიმართ და ჯავახა არც ისე აღარ ეს ჩემი შეხედულებაა და ვერ გეტყვით რომ ესია და სხვანაირად არა მარიამი ბევრად უფრო სითბოს გამოხატავს ჯავახას მიმართ. ვაიმე ბალიშები ვნახეთ და ძალიან საყვარლობა იყო, აი ძალიან. ჯავახას გული გაუცრუვდაო და მესმისო. რა ვიცი, მარიამსაც ბევრჯერ გაუცრუვა გული ჯავახა, მასე ვაფლო. ვერ გეტყვით. Stay cold Lorenzo's გულშემატკივრებო stay cold. მეგობრებო, ეხლა მე online ეს თავზე რა მაგ გული მე დიდი მადლობა. მეგობრებო ბონდო ყველაზე მეტად ვინ არ გიყვარდა ჰაუშო და ბონდო რა თქმა უნდა ჯავახა არის კოალიციაში რა თქმა უნდა და ჯავახა გამარჯვებისთვის ჩალიჩობს და მარიამი ხა კოალიციიდან ხარ გამოვა მარიამის გამო ჯერჯერობით ჭირდება ის კოალიცია მე ნახოთ ძალიან კარგი ადამიანი ხარ გვანცაო მადლობა ხალხო თბილისის სიტყვებისთვის და ძალიან მიხარია ბევრ შეტყობინებებს რომ მიგზავნით და გულებს და ასე შემდეგ მე ჯავახაზე თავს ვერ დავდებ თუმცა გეტყვით რომ ნამდვილად მოსწონს მარიამი თუმცა აწყობს კიდეც მარიამთან love story რატომაც არა
თან მოსწონს და თან ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ უფრო საინტერესო და ის იყოს ნახვადი ჯავახა. აი მე ბონდო წარმოუდგენელი ადამიანი, თუმცა ბონდო ხო ესეთი არასწორი და საშინელება შოუსთვის მართლა ძალიან ის არის მომგებიანი მაგის ყოფნა, იმიტომ რომ რასაც გაკეთებს, რა ვიცი, ხალხს მოსწონს ალბათ მაგის ესეთი გამოხტომები, ვერ გეტყვით. ერთ რაღაცას ვიტყვი, რომ შეიძლება ადამიანი იყოს აბსოლუტურად წარმოუდგენელი ცუდი ქცევების და შოუს დგამდეს. ვერ გაიგებთ. ბონდო ვის უნდა მოსწონდეს, ხალხო ლელუს მოსწონს, მაგარი მამაკაციაო, ბონდოზე იძახის. არ ვიცი, ეს გოგო ავათარი ცუდად არის, დახმარება სჭირდება, ესე სჭირდება და იმიტომ ამბობს თუ რა ხდება, მაგრამ რეალობას ძალიან აცდენილია. ლელუზე მე გაბრაზებული არ ვარ, ლელუ მეწოდება ძალიან. ლელუს ძალიან ეფექტური გარეგნობა აქვს და ძალიან უხდება მოკლე შორტებიც. რა ვიცი, ძალიან მოკლეო და მე მგონი ძალიან უხდება მოკლე შორტებიც და დეკოლტეც. ძალიან ეფექტური გოგო. და ისეთი საკმაოდ უვლის თავს და ხა ის ბონდო რა ჯანდაბა თუნდოდა ხალხო ამ სიმპათიურ და ეფექტურ გოგოს ბონდო. როგორ უნდა შეგეცოდოს მაგ დროს ქალი. ალბათ ჭირდება, ვერ გეტყვით. ან რეალობას არის ძალიან აცდენილი და რაღაცა ჭირს ამ გოგოს, ან მართლა ჭირდება. ანა მარია, ძალიან დიდი მადლობა. ხო, ლელუს ჰეითერი არ ვარ ხალხო, ლელუს ცოტა ისე ვუყურებ ახლა აქედან, რომ რა გაუჭირდა მისთანა. სიმპათიური, რა ვიცი, ეფექტური, როგორიც გინდა თქვით. ხა ლელუს გარეგნობა ძალიან კარგი აქვს. ამაზი გოგოა. ხალხო, ყველა მაგას მეუბნება, რომ შენ გაძლევდით ხმასო და ლელუს მისდიოდაო. იგივე ხდება ხა ლორენცოზე. ლორენცოს ვაძლევთ ხმასო და გიორგი პარის მისდიო. არ ვიცი, ეს ტექნიკური ხარვეზია, რა ხარვეზია, ვერ გეტყვით, მაგრამ ლორენცოს მეთოდი გითხრათ, მოკლედ ლელუს ეძახა, რომ შენო ძალიან ჭკვიანი ხარო და სტრატეგიულიო და ასე შემდეგ. გაცინოთ ლორენცოს მიდგომები. ლელუს ეძახა, რომ შენო აიო ძალიან ჭკვიანი ხარო, მაგალითად, ესეთი სტრატეგიული და ამ ლელუმაც დაიჯერა და ილაპარაკა, რასაც ფიქრობდა, იფიქრა, რომ მართლა ჭკვიანად მთლიანო აქო. და ილაპარაკა რაღაცა სისულელეები და ლორენცოც ამას შვენურად იყენებდა. მოკლედ რა, ამ ლელუს მე მგონი ყველა იყენებს, ცოდვა ხალხო. ლელუს გონია, რომ ყველა ქრაშავს. მაგ გოგოს აქ ესეთი შეხედულება, რომ ყველა კაცს ეგ უნდა მოსწონდეს, მაგრამ ძალიან შესაძლებელია, რომ იყო ძალიან ლამაზი და ყველას არ მოსწონდე და it's okay, მაგაში არაფერი პრობლემა არ არის.
ნინი გეთანხმები რომ ლელუ მაგარი გოგოა გარეგნულად უბრალოდ ძალიან ცუდ დღეშია ეხლა და ძალიან იყენებენ მაგას ვამბობდი საწოდავია ბონდო რომ მაგარი მამაკაცი გონია პირდაპირ გეტყვი ნინი ქალს რომელსაც ბონდო გონია მაგარი მამაკაცი და გადაფსკვნილია მაგასთან ხო მეწოდება ნებისმიერი ლელუ იქნება თუ სხვა მართლა ოღონდ ნინის გამოვეხმაურე პროექტმა ბონდო სადიპოვაო არ ვიცი ბონდო გადის რაღაცა მკურნალობას როგორც ვიცი მენტალურს რაღაცა დამოკიდებულებები ქონია ნარკოტიკთან თვითონ მოყვა ეს არაფერს ჭორს არ ვამბობ თვითონ გააჩქარა და თვითონ მოყვა ნარკოტიკთან ალკოჰოლთან და ასე შემდეგ და ამ პროცესს გადის როგორც ვიცით მაგრამ ერთი არო ის მკურნალობას და რაღაცა ეტაპს გადის და მეორე ის რა დღეში გვაგდებდა Stay called brave. ხო, ანუ ცოდო იმიტომ კი ვთქვი რომ რაღაც დეფექტი ჭირს მაგოგს, მაგრამ ტვინზე აშკარად უჭირს ბონდო რომ გონია მაგარი მამაკაცი ლელუ. ძალიან გიჭირს აზროვნებაში. ცინარას ჯგუფში ვაპირებ ლაივში გამოსვლას თუ გექნებათ სურვილი მომწერეთ მარიამ ლამაზმა გაიკეთა ბარიატრია კი და ძალიან კმაყოფილია ძალიან ბევრი დავიკელიო წარმატებული საღამო გელა გეთანხმები ხერა გოგო ბონდო არის იმის მაგალითი როგორი არ უნდა იყოს კაცი 100%-ით გეთანხმებით მანდაში და ბონდო ნებისმიერი ქალის გვერდზე რომ წარმოვიდგინოთ ყველა შემეცოდებოდა მარტო ლელუ კი არა ყველა შემეცოდებოდა ბონდოს გვერდით არა მხოლოდ ლელუსთან კიდე გეტყვით რომ არანაირი პირადი კონფლიქტი და გაწევ-გამოწევა არ მქონია უბრალოდ ესე ამოქოქავდა ამუზებს შემოგვაქცევდა მარიამ და ჯავახაზე გითხარით რომ ძალიან გულშემატკივრობ ორივეს და ამიტომ თუ ერთმანეთი მოსწონთ იყვნენ ერთად კაცო მე თქვენსავით ვადევნებ თვალყურს მე მარიამ ლამაზის დედა მომწონს როგორც ფსიქოლოგი, მაგრამ თვითონ მარიამს არ ეტყობა რომ ფსიქოლოგის შვილია. იმიტომ რომ ზოგადად ფსიქოლოგი, კოუჩი და ასე შემდეგ ვერ მუშაობს ოჯახის წევრებთან, ეს არის კანონი. რატო ვერ მუშაობს? იმიტომ რომ ოჯახის წევრებზე ვერ გაავრცელებ იმ ტექნიკებს, რასაც დაუშვათ კლიენტებს, სადაც შესაბამისი ზღვარი გაქვს, ხო? ეს ზღვარი ოჯახის წევრებზე არ არსებობს, დაუშვათ შვილზე, ქმარზე, დედაზე, მამაზე. კოუჩის ტექნიკები და ფსიქოლოგიის მეთოდები არ მუშაობს, იმიტომ რომ არ არის ზღვარი. ფსიქოლოგსა და პაციენტს, ფსიქოლოგსა და კლიენტ შორის რა ურთიერთობაც არის, კაცრად არის ხოლმე დაცული ეს ურთიერთობები და ამას ვერ იცავ შვილთან. ბოლოს ამაზე ჩემს დაბრუნებაზე ხალხნო არანაირი საუბარი არ ყოფილა და ვერ გეტყვით. როცა დედა ფსიქოლოგი ყავსო, ცოტა ძლიერი ფსიქოლოგია უნდა გქონდეს შენც, ასე ფიქრობ რატომღაც. თიკო, რა არის იცი, დედა ფსიქოლოგი ნახე რო რამეს შველიდეს ცხოვრებაში, კი, ბევრ რაღაცა, სწორ რაღაცებს ურჩევს თავის შვილს, მაგრამ როგორ არის იცით, ანუ ნახეთ ბევრი ის მეთოდები და ტექნიკები, კოუჩის და ფსიქოლოგიის მუშაობს
უცხო ადამიანთან, როცა არის პაციენტი ან კლიენტი. შვილთან დედას უკვე აქვს დედის როლი. შვილს აქვს შვილის როლი. ვეღარ მოხდება ამ როლების გადაკვალიფიცირება, იმიტომ რომ ძალიან რთულია დედა მიმუშაოს შვილთან როგორც ფსიქოლოგმა, ძალიან რთულია და თითქმის არ ხდება. თითქმის არ ხდება კი არა, მე როცა გავიარე ეს 8 მოდული გავიარე ფსიქოლოგიის და პირველ რიგში მაგას ამბობენ, რომ ოჯახის წევრებზე არ მუშაობს. მაგასაც გვეუბნებოდნენ, რომ ანუ ოჯახში მიდიხარ და ოჯახის წევრი გარეთ უნდა დატოვე შენი ცოდნა ფსიქოლოგიის თუ ასე შემდეგ. მე ბიზნეს ფსიქოლოგიაც გავიარე კი. ლორენცოს სტრესზე დაემართა ხალხმა ალერგია, ხელებზე ჰქონდა სიცოცხლე და ალერგია და რო გვეგონა რომ არ ნერვიულობდა და ბონდოს გამოხტომები მასზე არ მოქმედებდა, ადამიანი მართლა ძალიან ცუდ დღეში იყო და სტრესში იყო. მეგობრებო, ხა წავედი მე. კიდე შემოვალ და წაგეჭორავებით ხოლმე. და აბა თქვენ იცით.